Dar როგორც უკვე აღვნიშნეთ, დღევანდელი აქციის მხარდასაჭერად, გარემოვაჭრების მხარდასაჭერად ჩამოვიდნენ გორში ლეიბორისტული პარტიისა და გირჩი მეტი თავისუფლების წევრები, სწორედ ისინი გახლავთ ჩვენი სტუმრები. ლაშა ჩხარტიშვილი გვერდდება, ასევე ბადრი გრიგალაშვილი, მოგესალმებით, მადლობას გიხდით იმისათვის, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. Პირველ რიგში მე ვიცი, რომ დღეს გაესაუბრეთ გარემოვაჭრებს, ცნობილია ადგილობრივი ხელისუფლების პოზიციაც. Როგორ ფიქრობთ, რაში არის გამოსავალი? Ბატონო ლაშა, თქვენ იყავით გარკვეული ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება მიიღეთ იმასთან დაკავშირებით, თუ რა შეიძლება გაკეთდეს გარემოვაჭრეებისათვის, ისე რომ ქალაქის იერსახეც იქნეს შენარჩუნებული და არც ამ ადამიანებმა არ დაკარგონ სამუშაო ადგილები. Მოგესალმებით, მადლობა წერისათვის. Პირველ რიგში რა უნდა გაკეთდეს? ველოსიპედის გამოგონება არ არის საჭირო, თუმცა მაშინ როცა ამერიკელებმა ლამის სამყაროს ცენტრის და დაბადების ფოტოები მოგვაწოდეს ორი დღის წინ, საქართველოში იმ ელემენტარული საკითხის მოწესრიგებას ვერ და არაბამს ხელისუფლება და არაერთი თავს, რომელიც შუა საუკუნეებიდან და უფრო ადრეს რეგულირდებოდა ამა თუ იმ ფორმით, შეიძლება ქაღალდაწერილი არა, მაგრამ წესებით. საუბარია ვაჭრობაზე, რომელიც ერთ-ერთი უძველესი პროფესია, მათ შორის გარე და ქუჩის ვაჭრობა მსოფლიოში არსებობს და საქართველოში არსებობდა ოდითგანვე, და როცა ევროკავშირთან ასოცირებაზეა ლაპარაკი და ინტეგრაციაზე და წევრობაზე და მის კანდიდატობის სტატუსზე და ასე შემდეგ, ჩვენ მათ შორის ევროპა გვინდა იმისათვის, რომ თავისუფალ ბაზარს უცხო ახსენებენ, თანასწორს შეძლებს ახსენებენ, წრულმეწარმეობას ახსენებენ, მისი მხარდაჭერა იყოს სახელმწიფოს ასე ვთქვათ ფუნქცია და არა მსხვილი ბიზნეს მხარდაჭერა და გარემოვაჭრეები ამითარებაში ხო მხოლოდ ამითი ჩვენ თავს რომში ჩვენ ვცხოვრობთ, მაგრამ ევროპა რომ ევროპას ასე გაცლებ უკეთეს სოციალური ფონია და საკუთარი ხელისუფლება ხალხს არ ძარცვავს, იქაც ყოველ არ არსებობს ქალაქი, არ არსებობს ქვეყანა, სადაც გარემოვაჭრობა გარკვეული ფორმით არ იყოს კანონიერი საქმიანობა. Ну ეხლა მე დღეს რაღაც გარკვეული პერფორმანსიც ქონდა და ასე შემდეგ 2009 წელს მომზადებული იქნა ჩემს მიერ კანონპროექტი, ჯერ კიდევ წინამორბედი ხელისუფლების პირობებში, რომელიც ასევე არბევდა გარემოვაჭრებს სამწუხაროდ და მათ მხარდასაჭერად უამრავ აქციაზე ჩემსაც გაუტეხიათ თავი და ტვინ შეხებაზე მაგამის გამო გადატანილი. მაგრამ სამწუხაროდ, მაგრამ სამჯერ პარლამენტმა განიხილა ჩემს მიერ მომზადებული კანონპროექტი, რომელიც ევროკავშირის გამოცდილებას ემყარება, არგუმენტი ვერ ნახა მის წინააღმდეგ, მაგრამ არ მიიღო. Da, când ați spus, modi, da, utovot, municipalitatea, tritmartoloba, am sa kitis regulireba, da, municipalitatea, tritmartoloba, da, meria, da, sakarbulo, am sa kitis rom, arihenem, da, araguare, shahi, sasargebul, da, am izgremondeli, asad ca dasturi, o, raiz, da, gushindeli, srachnebul, da, gorši. Nu, rogor, seciu, ga, scola, da, sapuzulianis, sakutari, sahulo, tri, saromadgelis, bazrobis, helonura, da, satvertat, stiloben, care muvačre, bi, aizulo, da, to, ne teritorija, da, imi smagiro, CSB6, tavazon, tu, rogori, vačron, rom, schobi, aš, tuhten, amis magiro, stiloben, si ni, izule, bi, gakaro. Pa, din nacili, bazar, si, bro, veri, vačer, si, sa, ne, šo, on, sakit, alternativa, care, suili, care muvačre, sakveno, mis, alternativa, bazar, veri, knema, imi, to, magali, te, drese, ha, vidi, nahe, čuje, vačrom, aticali, perangi, tam, aticali, cindi, te, še, sa, mislim, misi, sakoli, smo, suloba, im, hela, araris, rom, au, vides, i, džaris, hovold, urga, da, sahazda, konkurencija, še, vides, kul, muvačer, si, hvala, da, trule, muvačre, ami, to, ალენ ელემენტარული საკითხი მოსაგვარებელი. გორის მუნიციპალიტეტმა, რომელსაც სხვათა შორის როგორც აღმოაჩინეთ, გააჩნია გარემოვაჭრობის წესები, ანუ გორში არსებობს წესი, კანონი, რომელიც განსაზღვრავს თუ როგორი უნდა იყოს გარემოვაჭრობა. უბრალოდ რატომღაც გორის მერიამ და საკრებულომ ამ ჩამონათვალში ქუჩების არ შეიყვანა გურამიშვილის გამზირი, სადაც დღეს 2-3 დღეა დევნიან გარემოვაჭრებს. ჩვენ ვითხოვთ, რომ ელემენტარული გაწყობა იქნას მიღებული, როგორც გორში, მაგალითად, სტალინის ქუჩაზეა თუ მიმდებარე ტერიტორიაზე მუზეუმის რეგულირება დაშვებულია და რაღაც წესებით დაშვებულია ვაჭრობა, ამავე წესებით მისცენ საშუალება გურამიშვილის გამზირზე ადამიანებს ივაჭრონ და მიმდებარე ტერიტორიაზე. რა განსხვავება, ეხლა სტალინის მუზეუმის მიმდებარე სხვანაირი ადამიანების ხორობენ და სხვანაირი ასე ვთქვათ წესები ვრცელდება, თუ რატო არ შეიძლება იგივე გაკეთდეს ამ გამზირზე? უბრალოდ, ნუ თუ ამ მოთხოვნას არ შეასრულებს თავრობა, მუდმივად შეუბლებაში ყოფ მერსაც და მის მოადგილეებსაც და სხვებსაც მინდა უთხრა, რომ არ შევეშვებით, ვიმორიგებთ გარემოვაჭრებთან ერთად ჩვენს და კარგიერო სხვა პარტიების გააქტიურდნენ ბოლო პერიოდში ამ საკითხთან მიმართებაში და უახლოეს დღეებში, თუ არ შეეშვებიან შიერი გარემოვაჭრების დევნას და წესების დადგენის მაგივრად მათ ულუკმაპურო დატოვების მცდელობას ექნება ადგილი, ჩვენ უკვე მჯდომარე აქციით ფიქრობთ გადაბარგებას მერიის მიმდებარე ტერიტორიაზე და არ ამ გუნდეს მათთვის მანდამაინც სასიამოვნო სასარგებლო იყოს. Ბადრი, თქვენ თან გადმოვალ კითხვით, ორი დღეა გარემოვაჭრეებს უჭერთ მხარს, ჩამოდიხართ გორში, გაქვთ მათთან კომუნიკაცია, რას ამბობენ ისინი? მათ ჰქონდათ შეთავაზება ხელისუფლებასთან, ადგილობრივ ხელისუფლებასთან იმასთან დაკავშირებით, რომ რამოდენიმე დღეში ამოყიდიდნენ იმ პროდუქციას, რომელიც ჰქონდათ, რათა ვალები არ დასდებოდათ და შემდეგ დატოვებდნენ ტერიტორიას. დღეს ეს მოთხოვნა, დიახ, არასწორია,
ეგარეს განცირული ადამიანის მოთხოვნა, ბოდიში სტუმართანაც თქვენ თან. ეგარეს განცირული ადამიანის მოთხოვნა. რატო? ვიმეორებ, სტალინის ქუჩაზე თუ შეიძლება გარევაჭრობა რაღაც წესებით, რომელიც არავის ხელს არ უშლის და ადამიანის სამუშაო ადგილს უნარჩუნებს, რატო უნდა ამოყიდვაზე და ხუთდღიან შეღავაძე ლაპარაკოდეს თვითონ განცირული გარემოვაჭრე. მასაც მიცემ მუდმივი მოქმედი შესაძლებლობა ივაჭროს ისე, რომ არ სხვა შეწუხდეს, თვითონ ოჯახი გადაარჩინოს. ეს არის სწორი. უბრალოდ ეს ადამიანები ისე განცირულ მდგომარეობაში არიან ხოლმე, რომ ხანდახან ასეთ დროებით გამოსავალს ეძებენ. ეგ არ არის სწორი. სწორია, რომ საბოლოო წესი დაუდგინონ, მაგრამ თავი დაანებონ. Araușos, araușos, საინტერესო იყო. Badri, ისე თქვენთან ვარ კითხვით, კომუნიკაცია ქონდათ, რას ამბობენ გარემოვაჭრეები და მაინტერესებს თუ შეხვდით ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს ორი დღის განმავლობაში ქართ, მაგალითად ჩვენი წინასტომარი ამბობდა, რომ არ ელავ წინასტომარი ყავდა გარემოვაჭრე, რომელმაც თქვა, რომ მათთან კომუნიკაცია არ აქვს ადგილობრივ ხელისუფლებას და არ მუშაობენ ერთად რაღაცა გარკვეულ გამოსავალზე. Ხომ არ ქონიათ ვინმესთან კომუნიკაცია და რა იცით ხელისუფლების პოზიციის შესახებ? Მე ისინი ხაზგასმით მინდა აღნიშნო, რომ მოვიწვია გადაცემაში იმისათვის, რომ მათაც ისაუბრონ თავისი ვერსია შემოგთავაზონ, თუმცა ჯერჯერობით მათგან თანხმობა არ მიმიღია. ხო, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება კონკრეტულად გარევაჭრობის ამბავს, პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ამ ადამიანების მოთხოვნა და პროტესტი სამლეში არის ძალიან სამართლიანი და გურცფელი. ემოციურად ამაზრზენი იყო იმ კადრების ყურება, როცა ვხედავდით, რომ ადამიანები იყვანეს წაქცევის დონემდე. ორი დღის წინანდელ კადრებს გულისხმობ, როცა გარემოვაჭრები პირველად აყარეს ამ ტერიტორიიდან. ეს ხალხი აქ თვეობით და წლობით ვაჭრობს და ცდილობენ, რომ ორი კაპიკი იშოვონ, რითაც გადარჩებიან, ხო, არავის არ ეხალისება სინამდვილეში, სიცხეში, პაპანაკებაში, ქუჩაში დგომა და იქ ვაჭრობა. თუმცა ეს ადამიანები არიან იზოლებული იმის გამო, რომ ესეთი ეკონომიკური მდგომარეობა აქ ქვეყანაში, სადაც სიღარიბე იმის ნაცვლად რომ ცირდებოდეს, სულ უფრო და მეტად იზრდება და ამისთვის ხელისუფლება არაფერს არ აკეთებს. და ნაცვლად იმისა, რომ ხელისუფლებები და ამ შემთხვევაში ადგილობრივი მთავრობა ფიქრობდეს, რით შეუწყოს ხალხს ხელი, რა შეღავათები გაუწიოს, როგორ ამოიყვანოს ხალხის სიღარიბე და პირიქით ის გადარჩენის ერთადერთი საშუალება, რაც არსებობს, ქუჩაში ვაჭრობა, ამაშიც კი ბარიერებს უქმნიან და ხო, ძალიან ხელისშემშელი არის ცხოვრებაში ესეთი მექანიზმების შემოხება, რაც არის გარევაჭრობის აკრძალვა ამ შემთხვევაში, ხო? მაგრამ უფრო კონკრეტულად რო დავაწვილოთ, თქვა პრობლემის შინაარსი, ხო, ზოგადად ეს ხალხი როდესაც აქ გამოდის სინამდვილეში, მათ სურთ ერთადერთი რამ, რომ სახლში მიიტანონ პურის ფული. და ის ხელისუფლების შეთავაზება იმ არგუმენტებით, რომ თითქოს ეს ხალხი იერსახეს ამახინჯებს ან გადაადგილებას უდავს, კი ბატონო, შეიძლება იყოს ლეგიტიმური ეს არგუმენტები, მაგრამ ჩემთვის გაცილებით პრიორიტეტული არის ის, რომ ადამიანი გადარჩეს მანამ სანამ ქუჩის იერსახეზე დავიწყოთ ფიქრს და ზრუნვას. ჩემთვის პრიორიტეტული არის ადამიანი გადარჩეს მანამ სანამ იქ მოვაწყობთ ისეთ გარემოს და სიცოცხლეს, სადაც ადამიანები გადაადგილდებიან დაუბრკოლებლად. თუმცა ეს კონკრეტული შემთხვევა, რასაც მე ვხედავ ამ წუთებში, ამ შემთხვევაში ამას კავშირი არ აქვს იერსახის დამახინჯებას და ყველაზე ნაკლებად გონია ეს ხალხი დამნაშავე გორის იერსახის დამახინჯებაში. და ხო, ხელისუფლება სამლაში ყურიდან მოთხრეული არგუმენტებით ეპაექრება ეხა ამ ხალხს. კი, შეიძლება ამ არგუმენტებს გააჩნდეს ლოგიკა, მაგრამ პრიორიტეტი უნდა იყოს ადამიანი, უნდა იყოს მისი უფლება გადაეჩინოს საკუთარი თავი. და ის ალტერნატივა ჰქონდა იგივე მერის მოადგილესთან დღეს საუბარი მოსული იყო. გარემოვაჭრეებთან, ნუ რაღაც გეგმის შემუშავება სტილობენ ეს ხალხი, როგორ აყარონ აქედან, გუშინ გაგვაფრთხილეს, მაგრამ დღეს ვერ მოახერხეს მაინც აყრა. ამ ხალხის რაღაც შემოთავაზება ერთ თითქოს ბაზრის ტერიტორიაზე გადავიდეს ეს ხალხი, მაგრამ ნუ იქ რომ მიდიხარ და ხედავ, რომ ერთ ნასკს და ჩუს ხიდის ეს ადამიანი, შეუძლებელია მას შენ მოთხოვო ბაზრის ტერიტორიაზე გადასვლა და იქ ირის გადახდა. ხო, ესენი ხო არ არის ამ სხვილი ბიზნესის წარმომადგენლები, რაღაც მართლა ორი კაპიკი რჩება სიტყვა სიტყვით და ამასაც თუ ისინი ქირაში და გადასახადში გადაიხდიან, ამგონია რომ მათ საერთოდ ვაჭრობა უღირდეთ, ხო? ამიტომ გონია რომ საბოლოო ჯამში ეს მოთხოვნა არის სამართლიანი და ხელისუფლება უნდა მოერგოს ამ მოთხოვნებს, თუ კი მას მართლა შეტკივა ხალხზე გული, ვიდრე ხალხი, იმიტომ რომ ხელისუფლებას ამის მეტი შესაძლებლობა აქვს. დიახ, მე არ ვიცი იყავით თუ არა იმ ბაზარზე, რომელსაც არის აქ შეთავაზება და ლაპარაკი. ყოველ შემთხვევაში ის, რომელიც არის ავტოსადგურთან, არის საკმაოდ შორს ქალაქის ცენტრიდან და ერთ-ერთი არგუმენტი
Garemo vajrebis a storit es aris rom ik fizikurat tu ar chavtulit konkretulat im dasakhlebis adamianebs naklebi mqidveli midis da rodesats tken saubrobt imaze rom mati produktsia aris mtsire raodenobi tsarmudgeneli da mat ar aqt kiris gadaxtis sashualeba garda amisa aris kidev ai es riski rom შეიძლება იქ არ მივიდეს მყიდველი. Ფიზიკურად ვერ გაყიდონ, კი. დიახ, ბატონულაშა, კითხვით ისევ თქვენთან გადმოვალ, თქვენ ახსენეთ, რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში ყოველს გვინახავს ალბათ, ვინც ერთხელ მაინც გასულა საქართველოდან, გარე ვაჭრობა არის რაღაცა ფორმით მოწესრიგებული. Ის რომ ქალაქის იერსახე მახინჯდება ამით, ან არ არის ლამაზი და ესთეტიური. Ამაზე შეიძლება ძალიან ბევრი გორელი დაგეთანხმოთ, მათ შორის მეც, იმიტომ რომ არის მოუწესრიგებელი დახლები და ასე შემდეგ. Შეუძლია თუ არა ადგილობრივ ხელისუფლებას, რომ ერთის მხრივ რაღაცა ჩარჩოებში მოაქციოს გარე ვაჭრობა, რომელზეც თქვენ საუბრობთ, თუ განსაზღვრავს კანონით ამას, და მეორეს მხრივ იერსახე იყოს მოწესრიგებული, ისე რომ თუნდაც არგუმენტი, რომ ქალაქში ჩამოსულ ტურისტს არ მოსწონს მოწესრიგებელი დახლები იყოს რაღაცნაირად მოწესრიგებული, აი ეს მხარე. Აი, ტრაგიკომიკული ვითარება, რაზე ვლაპარაკობთ, ხო? ახლა ისე კოსმოსში, კოსმოსისკენ ტრიალებს ჩემი აზრები, რა ვიცი, ჩინეთმა გაუშვა მარსმავალი, ხო, ახლა ხარ და ну, რა ვიცი, რუსეთი რო რუსეთია, რუსეთშიც კი გარევაჭრობის რეგულაცია არსებობს და რუსეთშიც კი ასე ბოლო ლუკმაში არ ეწილება მთავრობა საკუთარი ბიზნეს ინტერესებით ხალხს, პირდაპირ ვთქვათ. აი, რაც ყველაზე ცუდი მაგალითი რაც შეიძლება ჩვენი მეზობლები და მტერია, ხო? Icat ki ases do socialul sectorshi mains qvelaperši arbizvrebian. Ekha anu amosavali zertili ekha sheuzlebeli sva rame ipikro tu ara pirdapir amadamenebis lukmis gataqvis mtsteloba visats ar gautqreba da zalyan umravesobas ver gautekhav imtoro imda tsire sakoneleks ert vegari vaqrebs urchenia chieri moqudes danarches kide chaeqilon bolo 10 laridan 3 lari an 5 lari zaartvat da ert rame minda sanam moqesigeba sheileba nu ratkma unda sheileba magra magas vitqode ro ar damavitsqdes titol gorels, minda gitkhat da am shvash gors ekheba, tumsa igive tsoldeba qola khalakze. Tu gare vajroba aigzaleba, tu kholot ert konkretul bazarshi ikneba es zaizulebits, ase vtkvat, gamoqenebis, zalis gamoqenebits, ase vtkvat, amokseuli, ratkma unda fasebi, romodets inflatsiis gamo isedats izdeba da isedats korruptsiis gamo mashtabi sigatakis aris zalyan magalis sakartveloshi, kide upro gazurdeba fasebi. Elementauli cheshmariteba ekonomikuri rom rats nakalebia gamqidveli mit metia pas. Ან კონკურენცია განაპირობებს ფასის კლებას და ხარისხის გაუმჯობესებას. ეს ძალიან ელემენტარული პრინციპი, რომელიც ყველა მისის, რაც პირველი კურსის სტუდენტებმა მათ შორის. შესაბამისად, გარემო ვაჭრები კი არ დაზრალდებიან და ბევრი მათგანი მშიერი კი არ დარჩება ოჯახებთან ერთად. თქვენს გაგიძურდებათ, მეგობრებო, და ჩვენი მოსახლეობის 80%-ს ძალიან გუჭირს და 20-ეთრიანის ხოვობას, კონკრეტულ ნივთზე და 50-ეთრიანის მნიშვნელოვან ასე ვთქვათ, საკითხს წარმოადგენს, ამაზეც იფიქრეთ და მოგიწოდეთ, რომ დაუდგეთ გვერდში გარემო ვაჭრებს, თუმცა ისინი უკვე აქციამდე, ასე ვთქვათ, მივლენენ თუ სხვაგზა არ დარჩენთ. იმედი დავიტოვოთ, რომ ამიიყვანს ხელისუფლება აქამდე. რა შეიძლება შეიძლება თუ მოწესრიგება. კანო პროექტი ახსენე. Ну, ახლა ჩვენ ვართ იმ რეალობაში, როცა მოქმედი გამონდობლობი თვითმართველობის კომპეტენციას განეკუთვნება მთლიანად გარევაჭრობის რეგულაცია. ჩემი მიდგომა იყო, რომ აგვეტანა ზემოთ და კანონ პროექტის მიღებისთვის ვიბრძოლებდა ამ კვირაში წარმოგენგიდებას პარლამენტში, კიდევ ერთხელ მეოთხეჯერ, ასე ვთქვათ, კანონ პროექტს, რომელიც გულისხმობს ცენტრალურ დონეზე ძირითად საკითხების მოგვარებას გარევაჭრობასთან დაკავშირებით. Სულ რა 3-4 საკითხია, ხო? რას შეიძლება ეხებოდეს? თუმცა აქ დახსენები იყო, რომ არჩევანი იერსახესსა და მაგალითად ადამიანის გადარჩენას შორის. ეგ არჩევანი არ არსებობს. Ეს ხელისუფლება გვიხატავს ასე სურათს, რომ შეუძლებელია, ესე იგი, ან უნდა ავერჩიოთ ქალაქის იერსახე, ან ხალხის შიმშილი დახოცვა. ეგ პრობლემა არ არის. Elementarul, ai tbilisi, magalitat, მივახციეთ იმას, რომ შაბათ კვირას მაინც კეთილი ინება მერიამ და ამა თუ ინტერესთან გამომდარე პოლიტიკური პირადი შაბათ კვირის ბაზრობები მაინც ეწყობა და რაღაცა ხის დახლია ლამაზი შედარებით და ამ ხის დახლებს მერია უდგავს ადამიანებს ოდ ყველა ტიპის საქონელი დარავაჭრებენ და აქვე მინდა გითხრათ და კალაძეს მინდა მოუწოდო იგივე საკითხს კალაძე ამ დღეებში სხვადასხვა თბილისში და კარგად დაფიქრდეს საყალთან მე არ მერიდება საკუთარ სახთან და სადარბაზოსთან გარემო ვაჭრებთან ერთად დავხვდებით და აქციებს არ მოვაკლებთ არამარტო მერიასთან და დაანებოს თავი გარემო ვაჭრებს ეს გაფრთხილება ასე ვთქვათ არამარტო კალაძეს რისი თქვა მინდა მოწესრიგება არის ელემენტარული საინტავლი ნორმები იგივე უნდა გავცელდეს რაც შიდა ბაზრობებზე ბუნებრივია და ამას სჭირდება 1-2 ზედაქალაქის ინსპექტორის ჩამოვლა დღეში ორჯერ უსაქმურად რომ არის ახომი აქ და თუ იმედ დააბინძურებს დაჯარიმება და არა აკრძალვა მეორე რაც შეეხება გადაადგილების საკითხს ხომ დღეს აი შიოშვილი ახსენეს და შიოშვილი იყო იქ და ამბობდა რომ აი ხელს უშლისო ხალხს გადაადგილებასო იმ მომენტში ვანახე არავის არ უშლიდა ხელს ადამიანები გადაადგილდებოდნენ ტროტუარის 1/3 მაინც რომ დაუთმო გარემო ვაჭრებს და ელემენტარულ ხაზი გააუნო საღებავით ამაში
arăpeli zneli arăle, scu, dar vezi cam ce pasuchi amaze. E sari, și ce sateri vor, și sami se actișe de medii arăpeli, dar ce sateri ai document și omeliți mii, o să crebu unde meri euro, dai matos. Concretul, garda e în protocol, zgana cele bisacet, se ceamă în atoși, guram și uizgamzi, morcea. Deci, cu atașul, gors, e smainca, ca i calaze, de ni cadra, da, ari cadra, i cadra, da, bisacet, ne-am vorbit, ba, ola merbaro, tipili se egetice se mischier gaști, tipili și de bărbat, robogi de saiu, care va ceruvaze, ai tundat, concretul, cu ce mischier arăseu, sa ceva, ai ova, sa scoate suplimente, tot de bărbat, se scoate, ca se mi se sea, da, adghidez, da, gorsi, elementul e, ce am atom, erticuci sahele, guramișulis, dar tu ta sa cutare ce sebi, arbocon, dar ai meci de vet, azuste, magali te tai trotuar, zganați, zisco, este chatero. E zare nebisakit, magram, nu tu am azar gake temen, dar tu gardzile, în care mă ocevi de nas, garda sahtan acție visa. Imasat mi, imasit da gorc bune beron, Holas nu trebuie să bolți, să ajungem corupțiul interesiv. Morce, meti era perida. Că bazrul mare, calagare tare unde e coză, calagare, să bitu o bazrul obi ar seu, să scoate pe bazrul obi și gintai da, care va ceva, câte țalke categoria, nu am să asta arunc, da, dar ce e dahlebs. Dahlebi, ketili nebun, da, am zădut, tawat, atas, asta tot, plagul obi harșiro, ihedem, halhis puls, da, da, gada se tu, da, na ce hepte, iesa, gada se, da, dahlebi, am odamene, da, si am odamene, iba ce vene, gigur, gula ce vene, upro lama, schis, asta tot, dahlebi, dred, resa, tot, kins, am așa o problemă, are, tawari, moi domă. Da, tuli, am să zic, că mă și era perie, garda politicul nebis, ar se obisa, pozor, dar ar se obisa, așa tot, oși. Iată, Badrit, când te-am gadmoval, kituit se dau astrolot gadacema, ertism hriu, uculerir ceba, garemova ceba, bismot hovna, romisin dar ceba, iar dacă agrțele ben va ceba, sama zei sa ubraciuen ma ține să umar. Sada mă stați, volapes. Ketili de monet, tavi da, ne pentru că esi rog, argi, iar aut. E garemova ceba, brali chiar are, mati brali. Amași ireme, helpasele zaki de șobule, de samilne vorbs, rodați la normalul ce se vede. Turamet, esi, arțel de la gura mișul, zgamzi, zde, garemova ceba, brali chiar are. Mati brali, amitom, sanam se sepșețuliam, tane buntau eu, de unde nu vorbesc, gag zul, va ciuba, da. Ruse dați, ne spalhi, tane ahmada, trebuie să-l caut să-l încem, o să-l zrebi, tane ahmada, e sebi smihe, tu va ciuba, trebuie să-l iară. Da, mam de, se unde gag zul. Să vă spun, nu, va șef, o analogie urmă, gomare, oba goși, rogorhat, am scaus, si se sebi smihe, bam de, șeid, de barom, se gag zul, des albat. Nahu trasit, cu sama zeat, kilobri, heli suple, bam, mai interesant. Ești de, podușki de ort. Da, Drois Pactori, Handahan, Chuentan, Salian, Italia, Gorsi, Sansu, Harutul, Notkla. S-a interesat Iknevoda, Marklat, Heli Suprem, Sadgilo, Privi, Heli Suprem, Armul, Matgen, Labis, Pasuhim, Sandaka, Širebitu, Matra, Drodaș, Čirdeba, Tajan, Problem, Smosa, Gore, Blatunca, Rogorcu, Gauhniš, Matgen, Džerđero, Bit, Komunikacija, Ararijam, Sakit, Hze. Mă mai interesează, sunt Šimt Hovaš, Ertis, Mahrum, Heli Suprem, Ambosrom, Dajic, Pastuit, Tasak, Mebule, Bis, Dajari, Mebas, Mat, Tuis, Producții, Čamort, Mebas, Meores, Mahrum, Garemu vajrebi, am povestit noi, mi-sini ucana garda. Și avem de găsit cele bune am teritoriile de vajreba. Ramochte ba, îmi schimb tchavașe, tu vermi ixteva. Și tehme baram zăt sucan Isa obret. Daușot xomari gegme ba acția. Twitter sac me bula bism xridan, bat on malașam tcarom tu asetik ne boda unda daud gnen daud ges masacle oba tunca. Am schimb tchavașe, tme picro prom ragat snerd. Comunicația autcile bali am masacle oba sani mi tamrom. Zalem beori gorali romeli sam popstrom. Ier sa xesat sam xinjeps gare vaj oba da garda misa gada adgile bashe xel sushli smat. Iseni agi comen rom ai ase am formi tunda dar ce scola perida. Acam de martlat problemuri are sunda agi nici nu se gansa cutre bitim. Și rodesat scoala care mă vaci rovin țaris, mă întrasac pe bulgarit camudis, mă martfla cirs ca de adgileba, mă gram vigața, unde au usna sau uțile blat, adgilo privebs, coreleps, tunda cima de mine, psunit camulenda tuikneba, să ti saci roiba, harsta ucere în acție, smonat ileps, istrom, aris, ragața, cearcioi, biromos și cei de barom, scoala perimoicțes. Ki mă interesează, tras sap irab, tras gegmot, pat on mala șamahnișnarom, mori geobit, iknebam, harda cera, amadamia nebisad, kuen gușinaci avit, padri ceamosuli, samu malu gegme bzerom, mitrat, rodem de șei, zleberom, ai esmut gomare oba gagrțel des. Anhom ari gegnebat, tunat comunicația, ima sunt dacă au șirebit rom, daci cardes, este bisca da hedua, care va geroba sunt dacă au șirebit. Irelek și ați colează în șolovania, da, ramați camacuirua, arisis rom, eschalhi arapirebs, da, ne Sini, dașine, bistu, șantaje, smiu, hedeva, apire, benro, bolom de ibzolom, gușin, miu, hedeva, temisero, sabatul, poliții,
უფროს მაგარტ ხილა ეს ხალხი რომ თუკი დღეისთვის ისინი ისევ გაშლდნენ დახლებს ამ შემთხვევაში დაარბევდა მათ პოლიცია და მოხდებოდა ამ საქონლის კონფისკაცია ამის მიუხედავად ეს ხალხი მზად არის რომ ბოლომდე იბრძოლოს ამის მიღმა ზოგად მსგავს სისტემებს ეხა რაც არის ჩვენი საპოლიციო სისტემა აქვს ერთი სუსტი წერტილი როდესაც მათი საქციელი გამოგვაქვს ხოლმე ან მათი სიბნელი გამოგვაქვს დღის შუქზე ისინი ხშირ შემთხვევაში უკან იხევენ იმიტომ რომ მათ საზოგადოების რეაქცია ყოველთვის აშინებს ისინი თუ დავან ბევრ გაბრაზებულ ადამიანს რომლებიც შეიძლება წავიდნენ ძალიან ბევრ ამაზე იმიტომ რომ მართლაც ჯერათ რასაც აკეთებენ და ისინი არიან მართლები ამის ხელისუფლებებს ყოველთვის ეშინიათ ანუ პირველი მთავარი ჩვენი ახლა გასაკეთებელი არის ის რომ ეს სიმტკიცე შევინარჩუნოთ და ამ ადამიანებმა განაგრძონ ბრძოლა და ამ პროცესში დაეხმარათ თან შორის პოლიტიკური პარტიები ხო რაღაცა ისეთ სტიგმა არ თითქოს რომ პოლიტიკოსებს ესეთი საკითხები აინტერესებთ მარტო საკუთარი პოლიტიკური ქულებისთვის მაგრამ მნიშვნელოვანი არის გვესმოდეს რომ ეს არ არის მარტო გარემოვაჭრობის საკითხი ანუ აქ მარტო ის არ წყდება ქუჩაში იდგება თუ არა დახლი სადაც იყიდება ჩუსტები აქ სიტანულეში წყდება ის რომ ხელისუფლებას არ უნდა შეეძლოს მოქალაქეებზე გადახტომა მაშინ როცა ის მოქალაქეებს აზრს არ ეკითხება და როცა უტიფრად მოდიან და მერის წარმომადგენლები მათ შორის მერის მოადგილე გვეუბნება რომ ეს თითქოს ხალხზე ზრუნვის მოტივით აკეთებს ამას და მას უფრო მეტად უნდა ხალხის დაცვა და ხალხის კეთილდღეობა ვიდრე ჩვენ და ვიდრე საკუთარ თავებს ამ ხალხს გულისხმობ ეს არის ტყუილი ეს არის უტიფრობა ეს ხალხი ამას არ ჭამს ხალხი ძალიან კარგად ხვდება რომ სინამდვილეში ხელისუფლება აუმეჩი მათ ებრძვის და ხო ბრძოლას ვაპირებთ ბოლომდე მანამ სანამ არ შეძლებთ და არ მივახცევთ ის რომ ამ ხალხის მომავალი მინიმუმ რაღაც დონეზე იყოს პროგნოზირებადი და გარანტირებული შეიძლება ბევრ გამოსავალზე ვისაუბროთ იმაზე თქვა 1/13-ზე უნდა იყოს ეს ტროტუარზე თუ 2/13-ზე თუ რა ფარცე უნდა იყოს განაწილებული მაგრამ რა ზუსტად ვიცით არის ის რომ ეს ხალხი აქ უნდა დარჩეს და ხელისუფლების მოვალეობა და ვალდებულება პირდაპირ ის მათ ამ ხალხზე იზრუნონ და მიცენ ისეთი სწორი ალტერნატივა, რაც ამ ხალხს არ შეუშლიდა ხელს იმაში, რომ გადარჩნენ და ორი კაპიკი ქუჩაში იშოვონ. ეს არის გამოსავალი ამ წუთას და ამისთვის ხომ მგონია, რომ ბევრი უნდა ვცადოთ. მათ შორის როგორც კი მოემატა ხალხის რაოდენობა ამ პროტესტზე, მათ შორის გუშინ და დღეს განსაკუთრებით და მადლობა ასევე ლეიბორის პარტიას და ყველა იმ ადამიანს, ვინც შემოგვემატა და ეს გასაჭირი კიდევ უფრო ახლოს გულთან მიიტანა, ეს არის რაღაცნაირად გარანტი, რომ სისტემამ შეიძლება უკან დაიხიოს. დღეს მათ პირდაპირ დაანონსებული ჰქონდათ ამ ხალხის აყრა. გუშინ ესე სიტყვა სიტყვით გააფრთხილეს გარემოვაჭრები, მაგრამ ვერ გაუძლეს, იმიტომ რომ მათ პროტესტის შეეშინათ. და ეს პროტესტი არის კიდევ ერთხელ გასაგრძელებელი და ბოლომდე მისაყვანი რაც თავარია. გუშინ ფიზიკურად ვერ ჩამოვედით, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება მქონდა ივანიშვილის რეჟიმის სანქციების კომისია დავაფუძნეთ, თორემ 2000 წლიდან მოყოლებული გარემოვაჭრობის ლეგალიზაციის და ხო აი ლეგალიზაციის კონტექსტში არ მეთქვამს რომ თქვენ არა მართლა მინდოდა არა მადლობა თქვენს ასევე იმიტომ რომ გუში მართლა მინდოდა ასევე ყოფილიყავი უბრალოდ ეს დაემთხვა ეს საკითხი და გუში ვერ მოახერხე ჩამოსვლა თორე 2000 წლიდან მოყოლებული სამარცხვინო არა სამა პარლამენტმა განიხილა ჩემგან პროექტი რომელიც არ შემიცვლია შეგნებულად სამეო პარლამენტთან არცეც არ ქონია არცეც პარლამენტის კომიტეტს არ ქონია არგუმენტი რატო არ უნდა მიიღო ეს კანონი ერთ-ერთი არგუმენტი იყო საქართველოს თვითმმართველობის მდგომარეობის გათვალისწინების სასაცილო, რომ თვითმმართველობას ხომ არ შევეხებითო, ხომ არ შეზღუდავთო თვითმმართველობას, როგორ წავართოთ გარემოვაჭრობის რეგულირების უფლებას. საქართველოს სადაც თვითმმართველობას არ ეკითხებიან არაფერს. პრაქტიკულად ბოდიში უხეში ხალხური გამო ბალი ორშაურს არ ეკითხებიან, თვითმმართველობას ისე ნიშნავენ, ხსნიან და არჩეულ საქართველოს თავმჯდომარეებს, როგორც არაფერი და ეხლა ახალ პარტიებში გადასვლას უბრძანებენ ხოლმე. რადგან პრობლემა კომპეტენციის და უფრო მეტად პრინციპულობის, თვლით რომ ეს სამომავლოდ ეხა დღევანდელ გორის სიტუაციაში მოვითხოვთ მერისაგან, მაგრამ სამომავლოდ ჯობია ძირითადი საკითხები გარემოვაჭრობის იყოს ცენტრალურ დონეზე დარეგულირებული ყველა მერის ხასიათზე და პირადად ბაზრობის წილზე არ იყოს დამოკიდებული ვისაც გააგდებენ და არ გადააგდებენ და ხელისუფლების და კანონის ინტერესი რა არის და რა საჭიროება რატო არსებობს რატო გვაქვს საერთო სახელმწიფო და კანონი რომ ხელისუფლებამ დააბალანსოს საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფებს შორის სხვადასხვა სამართლებრივი და ლეგიტიმური ინტერესები ხო ლეგიტიმური ინტერესი არის რომ მე ადამიანმა გაიაროს ტროტუარზე, მაგრამ მეორე ადამიანი შიმშილით არ მოკვდეს. ელემენტარული უპრობლემო საკითხია, თუ აი ამის მოგვარება შეიძლება მარტივად გორის მაგალითზე სტალინის ქუჩაზე, ეს ექონდებარება მოგვარებას გურამიშვილის გამზირზეც, ხო? აქედან გამომდინარე, მორიგეობაშიც გავაგზავნებთ უნებრივია მონაწილეობას და ვინც იქნება ჩართული პარტია იქნება თუ არასამთავრობო მადლობა და რაც შეეხება ამ ხალხის ბრძოლის უნარიანობას, მათ უკან დასახები არ აქვთ. გადარჩენა შეუძლებელია, ბაზარი ალტერნატივა არ არის, იმიტომ რომ იმდენად წულ ვაჭრობას ეწევიან რომ ვერ გადარჩებიან, ამიტომ ჩვენ ვიბრძოლებთ მათთან ერთად რომ ამ ადამიანების თავარი უფლება, სიცოცხლის უფლება იყოს შედარებით
გაჩუნებული. Ამის მერე მოდის ხაუფლები, რომელიც ფოთაშორის წინააღმდეგობაში ნაკლებად არის. Თუ მოინდოებ, ასე ვთქვათ, შეათავსებს ხო ადამიანის ინტერესებსა და უფლებებსაც უპრობლემოდ. Უბრალოდ ეხა სიცოცხლის უფლებაზე მნიშვნელოვანი აღარცეთი უფლება არა, იმიტომ რომ ვერ გამოიყენებ. Მარტივად რო ვთქვათ. Და კიდევ და კიდევ ხიჩაგაშვილი იქნება თუ შიოშვილი იქნება თუ სხვა. მოგიწოდეთ, ძალით თუ აიტკიებთ, აუტკივართ თავს, საკუთარ ხალხთან ბრძოლას თავი დაანებეთ, რაც შეიძლება ხალხის სახელით ლაპარაკს, ხო? ასეთი საკითხები ნორმალურ ქვეყნებში თუ მანდამაის ვინმეს არჩევანი უნდა ბაზრობასა და მაგალითად პარკ შორის, იმ ბაზარ შორის, რომელიც წინახელს უნდა გააუქვა და დაანგრია და ახალ არაღადგინა და პარკს პირდება და იმ პარკს წარაკეთებს, ხო? წდება ხოლმე მუნიციპალურ პლებისიტებსა და რეფერენდუმებზე და აქამდე ცოტა ვიკლია, მაგრამ მალე უნდა მივიდეთ, რომ ხალხს კითხოთ ხოლმე პირდაპირ, რა უჩვენია მაგალითად აი იმავე ადგილას ბაზრის აღდგენა სადაც იყო თუ ქალაგარეთ ბაზარი და ამ ადგილას გარემოვაჭრების გაღარა. Დიდი მადლობა მინდა გითხრათ იმისათვის, რომ მოხედეთ. Მოკლედ ამატებთ შეიძლება რა. აი მერის ამბავს მინდა შევეხო, ანუ სინამდვილეში ქალაქის მერი უნდა იყოს ის პირი, ვინც უნდა იყოს ამ სწორეს პასუხისგებელი და ამ ხალხს ესაურეოდეს, მაგრამ ეს ადამიანი მერი არის მარტო იმიტომ, რომ კარგად ჭიდავდა და ბევრი ადამიანი იცნობს. მას არანაირი კავშირი ქალაქის მართვასთან არ აქვს და მას მოუწევს აუცილებლად პასუხისგებლობის აღება ამ ქცევაზე, როცა ის არის ვალდებული აუმეჩი იჩენეს ინიციატივას, როგორმე ეს კონფლიქტი აღმოფხვრას. მაგრამ იმალება და დიდხანს ვერ დაიმალება არ უშველის ეს არგუმენტები, რომ ორი დღე მივლინებაშია და სამი დღე შეულებაში. ადრე თუ გვიან მას მოუწევს პასუხისგაცემა, იმიტომ რომ ეს ადამიანი სინამდვილეში ფორმალურად მაინც ამ ხალხმა აირჩია და მოქალაქეებთან არის ანგარიშვალდებული. ამიტომ თუ ეს მერი სადმე აქ ვიყურებს, უნდა იცოდეს, რომ ამ ხალხთან გამოსასვლელი და პასუხი გასაცემი. Ჯობია ხიჯაგაშვილი მოვიდეს ხალხთან, ვიდრე ხალხი მივიდეს მასთან. მისთვის ესე უჯობია და ან მოვიდეს და მოაგვაროს ეს პრობლემა, რომ გარემოვაჭრებას ივაჭროს ნორმალურად და ხალხიც სხვა წყმაყოფილი იყოს, ამიტომ ჩვენ მოვაკითხავთ, ასე ვთქვათ, კაბინეტთან და შეიძლება საფთანოს. ნებისმიერ შემთხვევაში ამ ეტაპზე გარემოვაჭრები აღარ აყენებენ იმ მოთხოვნას, რომ რაღაცა გარკვეული ვადა იყოს, მათ მიეცათ იმედი იმისა, რომ საზოგადოება და ვადოთ გაგზელდეს გარემოვაჭრობა და თანდათან მოაგვარონ და უკეთესი ფორმა მიიცეს. Მიეცათ გარკვეული იმედები იმასთან დაკავშირებით, რომ საზოგადოების ნაწილი არის მათ გვერდით და ნახოთ როგორ დასრულდება ეს ყველაფერი. ყოველ შემთხვევაში კარგი იქნებოდა ადგილობრივი ხელისუფლების პასუხიც ქონოდა ეთერში, თუმცა ის როგორც უკვე აღნიშნე აგვიანებს. მადლობა მინდა გითხრათ იმისათვის, რომ მოხვედით, მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა და მადლობა იმისათვის, რომ თვით დასაქმებულებს მხარს უჭერთ. ნახვამდის.